Tavitomar Nicolae Jaunac, Treșem Octavazept, Kadacemas, Romelic Echeba, Asrule Bastandak, Aușirebul Problemeus, Asrule Tamovetaș, Echebkanu și Asrule Harvezeps, Da, im naclovane beps, Romelic Satsheit sau Seskanuni, Da, ușul otrobor Hurcel de Basa Cartelușii sa Asrule Procesia, nu am cut Hitalian Beuri, Adamian Itazaral, da. Შემიძლია ვთქვა, რომ ასეულობით ადამიანი არის ამ კუთხით დაზარალებული, რომლებსაც განცხადებები აქვს შეტანილი დღეს პროკურატურაში და დღევანდელ თემასთან დაკავშირებით ჩვენ მოვიწვიეთ სასაუბროთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ბექა ბოჭვირი და კონსტიტუციის 52-ე მუხლის იურისტი დიმიტრი ხაჩიძე. Ორივე ამ ორგანიზაცია საკმაოდ კარგი და ასე ვთქვათ, დიდი შეხება აქვთ, შემიძლია ვთქვა ნათლად, რომ აი ამ ისო პრობლემასთან დაკავშირება, თქვენ ადვოკატები ხართ და უკეთ იცით თუ რა პრობლემებია შექმნილი და მე მინდა განვაცხადო, რომ თუ კი ჩვენ სახელმწიფო ახალი ხელისუფლება გარკვეულწილებს არ განახორციელებს ამ მიმართულებით, გაგრძელდება ის სუდი ტენდენცია, რომელიც დაწყებული იყო აქამდე. Მაგალითად, აი ჩვენ უფლებადამცველთა გაერთიანება გამოვედით ინიციატივით, რომ ის უკანონო გადაწყვეტილებები, რომელიც გამოგქონდა სასამართლოს, ეს ეხებოდა როგორც აგრეთვე კონკრეტული მუხლებს, რომლებიც ეხებოდა სასჯელს, აგრეთვე ჯარიმებს. თუ კი სასჯელიდან განთავისუფლდნენ ადამიანები, რა თქმა უნდა, ხა ჯარიმისგან განთავისუფლება ცოტა რთული საკითხი იყო სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი თანხებზეა საუბარი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია, რომ სანამ პროკურატურა განიხილავს კონკრეტულ საქმეებს, ადამიანებს შეტანილი აქვთ საჩივრები პროკურატურაში, რომ ამა თუ იმ საქმესთან დაკავშირებით მათ უკანონოდ შეუფარდეს სასჯელის სახით ჯარიმა, შეიძლება სახელმწიფომ შეიტანოს ცვლილებები კანონმდებლობაში და მოხდეს გადავადება ასრულების პროცესში. თუ კი დამტკიცდება, რომ საფუძვლიანი იყო ეს ჯარიმები, ჩვენ შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ამ ადამიანებს საფუძვლიანი შემთხვევაში დარჩება და თუ კი მოხდა უკანონოდ ამ ჯარიმების დაკისრება, რეალურად ავტომატურად შევა ცვლილებები. მაგრამ დღეს რა სიტუაციაა? სანამ ეხა სასამართლო, სანამ პროკურატურა საქმეებს განიხილავს, ამ ადამიანებს უყიდიან ბინებს და შემდგომში სახელმწიფოს გადასახდელია იმ თუ კი გადაწყვეტილება შევა სასამართლოს მხრიდან, ანუ კომპენსაციას მოითხოვს ადამიანი, ხა გაიყიდება, ქონება იკეთოს ინდისიერ მყიდველია, ქონებას ვერ დაებრუნებს, ხდება თანხების დაბრუნების საკითხის დაყენება და ამ მხრივ სახელმწიფოს ზარალში არის და მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ ამაზე უნდა იზრუნოს. Magram, nu es ჩვენ ინიციატივა და ვფიქრობ, რომ აქ სტუმრებია მოწვეული ამის შემდგომ ამ კითხვას დაუსვებათ, მაგრამ სანამ უშუალოდ ამ კითხვა ამ კონკრეტულ ჩვენ წინადადებაზე ისინი გაგცემენ პასუხს, მე მინდა პირველი გადავიდე კითხვით ბატონ დიმიტრი ხაჩიძესთან, კონსტიტუციის 52-ე მუხლის იურისტთან. Ბატონო დიმიტრი, თქვენ საკმაოდ დიდი საადვოკატო კარიერა თქვენი პირადი, აგრეთვე თქვენი ორგანიზაციიდან გამომდინარე საქმიანობ და კარგად იცით აი ამ ნაკლოვანებები, აი ამ კანონისა და უშუალოდ ეს პროცესები, რაც რა კუთხითაც მიდის და აი თქვენ უშუალოდ რაში ხედავთ გამოსავალს ის, რომ დაიხვეწოს ეს კანონი, სად არის ნაკლოვანებები, რა არის გამოსასწორებელი და თქვენეული ხედვა აი ამ საკითხთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ხა ამ ერთი სიტყვით და მოკლედ ამ ეს თქმა ცოტა ძნელია მთელი პაკეტის შემოთავაზება. Უბრალოდ ზოგადად მინდა ვთქვა ამასთან დაკავშირებით, რომ სასრულებო პროცედურები თვითონ ხშირ შემთხვევაში ცოტა დისკრიმინაციული შეიძლება იყოს ერთ შემთხვევაში, როგორც იმის მიმართ, ვის სასარგებლოთაც ხდება გადაწყვეტილების ასრულება, ასევე ძალიან ცოტათი ითვალისწინებს მცირედად იმ პირისუფლებებს, ვის ქონებაზეც ხდება აღსრულება მევალის ქონებას. ამასთან დაკავშირებით განსაკუთრებით გამოსაყოფია მაგალითსაც ავიღოთ, როდესაც უძრავ ქონებაზე ხდება სიტყვაზე აღსრულება. Ერთი საკითხია, ცალკე თემაა, როდესაც აღსრულება ხდება ორ კერძო პირ შორის მომხდარ დავაზე და მათ შორის გადაწყვეტაზე, მაგრამ აბსოლუტურად ცალკე რეჟიმში განიხილება, როდესაც სახელმწიფოს მიმართ ვალდებულებაზეა საუბარი. ანუ პირს აქვს სახელმწიფოს მიმართ დაკისრებული რაიმე ჯარიმა, ეს იქნება ადმინისტრაციული საგადასახადო კუთხით თუ სისხლის სამართლის წესით.
Ai ac uhtebit ziritat problema, simptom rom nu kerzu samarhlis peroshi ikhla ik. Ai konkretulat kve ra problema kon is akhmebi da gamo. Konkretulat magalitat mina da me ziritat sisl samarhlis peroshi moqvatseob ketqit teoriulat ra problemats ari. Es ara marto axsulobis kanonis problema ari sisl samarhlis proces problemats. Magalitsatvis moxsenemat ganchenni gamoxadebis tanave shedis kanonir zalashi. Tumsa, atunci când ai toalet, nu ești apelația asta, sagasacio instanțieps. Câteva problema, ori romerti, gamusul legat, ori leba, romiltați pe jos, da, ușa ta, ca să rebuli, ca să stanha, boloșin, tova, ca să ti vor muzda, tete stanha, ta, ca să rejari, masa, ca să spui să se gheblot, ca să ci udai, zgat, ori leba, da, mi se erti, ce li da, ci da, am procedură, bizgan, hilvas, să se înzem drum instanțieps și, mă gândesc, paralelul, atmi dio, da, axul e bis proces. Martalie, în concretul meu, ce am armum hdara, cu atahsul da, am eu cone barga ukidi, iată, vermu astres tu arknes tu as. Tu ta gaulkoveli, iată, tu arknes. Tu, în principiu, și cei le văd cu aroi canon, dar ues, magram, metnac le văd samartliani, o matimu hdeba. Magram, tu șei tuala, situaze, zemdgum instanții, sa samarhus gaț, o tilebit virul instanții, mașina hdeba. Logicuria rom, tanharat, scadahtili, auspis, suna da obrunde sucant, ho. Magram, am tanhi cei izleba ma samba perio, ci zinani mi adges raimi materialuri, magas ce musavali vermi jos, atasi hasiati cei izleba esicos, da, ce mdgom pogice, halke dava, hela hal da vizdat reba, no, ai am proceduri, mera zinani mi vireda, se ce mdgom, da, zinani se anzgaureba, da, istalke sa samarul da obieda, Trotsal, da, nervul bida, finanțul, da, na harge, zero, agara pe ridicat. Când am gândit, ai am putut, igive, șei leba, etc., saga da sahadu, da, zero, ca, teba, axul leba, mi da mi uheda, va, ce mi-a mi sta ce și mi-a dis tuara, sa samarlo, da, epi. Pirueli recomandacija, albate, sikne, bota, ce ni rom, ai es, kutre, sana mardam tau deba, sa bolo, ga, scot leba, ma standa ca și reptari, kneba, absolut procedura, ce ar da, ești, imitor, magalica, tu stu da, ești, o, absolut procedura, pirueli, asa, ca psa, ma su lebeli, tavazop, kazle, su ada, sro, neba, oplovit, ga, da, ha, do, da, ha, te, tu, ja, no, guri, ja, no, da, și, șem, tovaz, ga, cnia, da, șem, tkom, konebas, modul, nebis, mod zie, basa, ca te, su, zra, koneba, tu, rame, ga, ux, da, trebuie să ne gândim la ce se am ieșit cu rom, s-a referit și la da, ar găti dosese cu neba, aucțiunea ar găti, dar nu, șen mai înț, șez gudul ihar, în parglepșiro, șen cu neba, ca să fie fadu. Concretul ăsta, în ce țină de basan, dacă au șire, pitra, azi, sahartron, ai is, kada tvetile, pe pirat, scamutan, ilikna, Oriata sortlante, anu tres, pactiaro, sahemcipo, mariara, aseulobit politpati mari, ariara isrom, ucanon tebota, realot, catacotele, scamotana, dar ce ni madamia ne psum lipsa treșia, sa samatluie și rige, procuratorul și rige, procuratorul și rige, bitgas, rom, ai gada ihedo, sahme, da, ai sin itho, în arama to ike, ha sajul tandakov și rebit, concretul, mie sajul adamia, sa nu ima zic, ai sa ubarim, ai gari mi-e tanare, dacă și rebulita. Eha, adamia, smagalita, eha, șeileba, i corasi, da, sama se ta scada, to sami se da, otkrit, si reci, ajde, si serci, scho, da, čuen, čuen, gamovit inicijativit romanul, realuat, sanam gada i hedeba, sakme, procuratura, si manade, šećer de sahlo. Tkveni azri, am sakitan da kao širevit, ramdenat, migačni atrom, es pro logikuria, pro samartlijanija, da tkveni pozicija, am tam i martebaš. A, co ta, psikot, sudi inicijativa, nam duda ta, ali smagram, Sută practicul dat când s-a hotărât blat, sută tulik neva ce mi-a pira de azi. Dar ato, argi ik nebo da tulagat moratoriu mi s-a guars cam o ați xade blat, da ușura ta eset. Are es ho erjera da. Xada urat ma unde imi. Are es sulat chiar ikte pe ram de ni brogo. Ai să concretul ata iuria ta sa tormet. Ca să gândesc. Magram man tu ha problema tu ați lebi, ce unde am așa să acum. Tu da ușura da mu xade blat, agas moratoriu mi s-a guari, xada o gat cu tine bebze, nu xada spxare da obsuai mesar mi cutnu da se ați. Es argi ikneba, ratkma unda, magram am mekanizmis shekmna ari savaldebul. Tu chven vaghiarebt, rom sasamartlo iqo, ar iqo damoukidebeli, iqo subyekturi, iqo mikerzuebuli, prokuraturis qela motkhovna sakmaqopilebda da ase shemdeg sakhmtsipostan dakavshirebit. Gasagebia, sheileba amaze shevtanqdet, anu shevtanqdet, es meore tema, magram
ჩვენ რა ღირებულება რა გვაქვს, ანუ ჩვენ ხო ისე არ მოვიქცევით, როგორც წინა ხელისუფლება იქცეოდა, ამაშია საქმე. Ჩვენ უნდა მივაღწიოთ რამენაირად უნდა შექმნათ ის მექანიზმი, რომ მოხდეს ამ გადაწყვეტილებების სასამართლო წესით გადასინჯვა. Შეიძლება შექმნას რაიმე თავდაპირველად რაღაც სიმართლის კომისიის მაგვარი, არის ბრიტანულ-ფინური მოდელი, რომელიც აემ რეკომენდაციას გასცემს მაგალითად სასამართლოს და სავალდებულო სასამართლოს. ეხლა თქვენ ბოდიში შეიძლება თუ გაწყვეტინებთ, ეხლა ძალიან დიდი ხანია უკვე კანონპროექტიც არ შესრულა საქმეების გადახედვასთან დაკავშირებით. ეხლა ასრულება არ ელოდება იმას, სანამ პარლამენტი კანონს მიიღებს. ეხლა თქვათ ადამიანს და ასეულობით ადამიანი უკანონოდ დააკისრეს ჯარიმა, რომელიც ასეულობით 1000 ლარს ეხება. ეხლა სანამ ის ჯერ კანონის პროექტიც არ არის მომზადებული, ეს ახსულება დაიწყო, ხო? ის საქმის გადახედვა ჯერ არ დაწყებულა. ავტომატურად ადამიანი ზარალდება და აქ არის უბრალოდ კონკრეტულად აი ამ თქვათ 2004-დან 2012 წლამდე ეს შეიძლება იყოს ერთჯერადად მიღებული კანონპროექტში ცვლილებები შევიდეს, რომ ადამიანები ვინაიდან ეხა ფაქტია, რომ როცა შენ ასეულობით პოლიტპატიმარს აღიარებ და როდესაც ამდენი ადამიანი ფაქტია, რომ სამართლის კუთხით პრობლემები იყო და ეხა შეუძლებელია თუ კი განაჩენი გამოდიოდა არაობიექტური ჯარიმები იყო ობიექტური, ანუ ეს ყო აბსურდია. ამიტომ ეს რომ რაღაცა სამართლიანობა აღდგეს ამ ადამიანებთან მიმართებაში, აი ვიცი ეხა ბატონი ბექამი და ჩაერთო შეთა საუბარში, აი თქვენი პოზიცია და მე იმ წინა თქვენი შეხედულება ამ საკითხებთანაც, ანუ მერაც დავსი კითხვა იმასთან დაკავშირებითაც გაგვეცით, ანუ აი ამ კონკრეტულ კითხვაზე მინდა გასცეთ პასუხი, რამდენად მიგაჩნია სწორად რომ აი ამ კუთხით სახელმწიფომ გაატარო ცვლილებები, რომ არ დაიჩაგროს ის ადამიანები და არ დაჩნენ მართლა ძალიან ცუდ გომარეობაში. პირველ რიგში მოგესალმებით. ანუ რაც შეეხება აღსრულებას, თქვენ აღნიშნეთ, რომ აღმასრულებელი არ ელოდება და აღსრულება არ ელოდება, ბუნებრივია თუ საკანონმდებლო ბაზა არ მისცა ხელისუფლებამ, ამ შემთხვევაში პარლამენტმა აღმასრულებელს უფლება არ აქვს უბრალოდ რომ რაღაცა ღონისძიებები განახორციელოს. აქვე გასათვალისწინებელია ის ფაქტორიც, ანუ მე მივესალმები რა თქმა უნდა იმას, რომ თუ შეჩერდება რაღაცა კუთხი ჯარიმები, მაგრამ გასათვალისწინებელია ბატონ დიმიტრის აზრით, რომ მექანიზმი უნდა არსებობდეს და ეს მექანიზმი თუ ანუ იმ აზრამდე მივალჩვენ, რომ ეს ჯარიმები უნდა ანუ გაჩერდეს, აგრეთვე მექანიზმიც უნდა არსებობდეს იმისა, რომ რაც შეიძლება ძალიან უფრო სწრაფად მოხდეს ამ გადაწყვეტილებების გადასინჯვა. აგრეთვე ხედულობაში არის მისაღები ის, რომ ეს ჯარიმები ეხება მხოლოდ სახელმწიფოს მიმართ ადამიანების ჯარიმებს, თუ აგრეთვე მაგალითად თაღლითობით, როდესაც არის ადამიანი გასამართლებული, ხო, და იქ დაზარალებულად არის მითითებული პიროვნება და მას რაღაცა ქონებრივი სახის სანქციები დააკისრეს, ეს ანუ ამის აღსრულებაც უნდა შეჩერდეს, ან თუ მაგალითად ადამიანს სამოქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება აქვს და ის იძახის, რომ მე მაგალითად თაღლითი არ ვიყავი, ხო, და შესაბამისად ეს უკანონოდ იყო. მაშინ თუ ჩვენ ესეთ გადაწყვეტილებებსაც შევაჩერებთ, ხო, აქედან გამომდინარე გამოდის, რომ უკვე კრედიტორის ინტერესების უნდა იქნეს დაცული. თუ ვიძახით მხოლოდ იმას, რომ მაგალითად სახელმწიფოს მიმართ უნდა იყოს, ნუ შესაბამისად შეიძლება, რომ სახელმწიფომ რაღაცა გარკვეული ორი თვე ან სამი თვე მოიცადოს, ხო, ანუ ეს ძალიან დიდ რაღაცა რისკის ქვეშ ფაქტორი არ იქნება. ბოდიში, აი გადაწყვეტილი პროკურატურას კანონით ეხლაც აქვს უფლება, რომ გააჩეროს აღსრულება, ეს მიმართოს აღსრულების ბიუროს, ამ სუხაროთ ეს აქამდე არ გამოიყენებოდა რეალურად, მაგრამ თქვენ რომ იძახით, რომ აი თაღლითობასთან დაკავშირებით, ეს იცით რა შეა საქმეები იმ რეალიებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ქვეყანაშია. მეც არა ვარ მომხრე, რომ ეხლა თუ კი ჩვენ იქ ეხლა არ დარწმუნებული, ვისაც შეაქვს საქმეები, შეიძლება უმრავლეს ბევრი თქვა მართალი ბევრი სიტუაციაში მართალია, სამეთქო არ უნდა დაზარალდეს კრედიტორი, მაგრამ ჩვენ ფაქტია, რომ ვაღიარებთ იმას, რომ უკანონო გადაწყვეტილებები ხდებოდა და ეხლა წარმოიდგინეთ, როდესაც შენი რეალიზაცია მოხდება ამ ქონების, მე თვითონ სახელმწიფო ზარალდება გესმით, იმიტომ რომ სახელმწიფო ვერ აბრუნებს ქონებას, ავტომატურად უნდა გადაიხადოს ბიუჯეტიდან თანხები. ამაზეა ლაპარაკი და ეს თვითონ ეს ინიციატივა ჩვენ რომელიც წარმოადგენთ, თვითონ სახელმწიფოს ინტერესებს უნდა შედიოდეს, იმიტომ რომ თუ ობიექტური გამოძიები დადგინდება, რომ ძალიან ბევრი თანხების დაბრუნება მოუწევს სახელმწიფოს, მე მგონი არ ვიცი. კი ბატონო, უბრალოდ მე აღნიშნავ იმას, რომ ბალანსი უნდა იყოს დაცული ყველა ადამიანის ინტერესს შორის. იქნება ეს კრედიტორი, იქნება ეს უკვე განთავისუფლებული ადამიანი ციხიდან, რომელსაც ამინისტია შეეხოს, თუნდაც, თუ იქნება ეს სახელმწიფო. ანუ ამ შემთხვევაში სახელმწიფოს უფრო კიდე ვიძახი, რომ კერძო პირთან შედარებით სახელმწიფოს უფრო დიდი პასუხისგებლობა შეიძლება დაეკისროს და მან თუნდაც იგივე გამოაცხადოს, რომ ორი სამი თვე შეჩერდეს რაღაცა აღსრულება, რომელიც მისასარგებლოდ უნდა მოხდარიყო.
Ei, da, ce e bă, nu, rat, ditat, tait, colo, Dimitri, sau bare, tu e neuli, și pase, bă, am saxul, bă, tam dacă o șirebi, saxul, tam, bă, și se hrăbi, canul, tam dacă o șirebi, ramdenat, is pasul, copsim, Europul standard, eps, dar ramdenat, arisi, că gatveri, colo, is niu, as, ia, tatsul, ia, dazar, ale bulis, bralde, bulis, colo, im, haris, interese, vida, tu e neat, rari, și saxul, rari, nakalovane, bebi, ai, troguac, dar, od, bi, cu, tai, tu e neat, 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 tu e Anu, არის ესეთ სიტუაცია, რომ პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ რაც იყო იმასთან შედარებით, დღესდგომარეობით აღსრულება, ანუ ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯი არის საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მუშაობდნენ და დღესდგომარეობით მუშაობენ და ცდილობენ, რომ იმუშაონ უკვე კარგად, მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ კანონში კვლავ ძალიან ბევრი ხარვეზი არის. Tundat ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხარვეზი, რომელიც საკანონმდებლო დონეზე არის და რომელიც პრაქტიკაში თავს იჩენს ხოლმე არის, როდესაც ადმინისტრაციულ ორგანოებს ვედავებით, ან სახელმწიფო ორგანოს ვედავებით, მოვითხოვთ ადმინისტრაციული აქტის გამოცემას, სახელმწიფო, ანუ სასამართლო ამ შემთხვევაში აკმაყოფილებს ადამიანის მოთხოვნას, მაგრამ ადმინისტრაციული ორგანო არ გამოცემს ამ აქტს. Რა უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში? Არის კანონმდებლობაში ჩაწერილი, რომ სისხლის სამართლის კანონში ჩაწერილია, რომ აღსრულებისათვის ხელი შეშლა სისხლის სამართლის პასუხისგებლობა არის, მაგრამ პრაქტიკაში არ მინახავს ჯერ აღმასრულებლის მიერ გადაცემული პროკურორისთვის საქმე, როდესაც ადმინისტრაციული ორგანო თავს არიდებს, ანუ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას და ეს საქმე პროკურორს გადასცემოდეს. Ანუ ჩემი აზრით ეს ერთ-ერთი პრობლემა. Იგივე მაგალითად ჟურნალისტებისთვის მნიშვნელოვანია არის საჯარო ინფორმაციის გაცემა. Როდესაც სასამართლო იძახის, რომ გაეცი საჯარო ინფორმაცია, მაგრამ არ გასცემს იგივე ადმინისტრაციული ორგანო ამ საჯარო ინფორმაციას, რა მექანიზმები აქვს აღმასრულებელს, რომ რეალურად ეს ინფორმაცია ადამიანმა მიიღოს, ხო? Აგრეთვე არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც თანხებს ეხება, უკვე ამ შემთხვევაში, ანუ აღსრულების საფასური მოგეხსენებათ არის 7%, ანუ რომელიც ეკისრება უკვე მოვალეს, და ამ 7%-ის მაქსიმალური ზღვარი არ არის დაწესებული. Შესაბამისად, შეიძლება რომ რამდენიმე ათეულ ათასზე და ასეულ ათასზეც კი ავიდეს ეს მოსაკრებელი, და შესაბამისად კანონში მიზანს ეწება ალბათ, რომ მაქსიმალური რაღაც მაქსიმალური ზღვარი დაწესდეს. Ანუ დითანხებზე არის საუბარი ახლა. Კი ბატონო, ანუ აღმასრულებელი ფაქტიურად ახორციელებს ერთი და იგივე მომსახურებას, ხო? Ანუ რაღაცა არსებით შეიძლება რომ შეფასება უფრო დიდი ქონებისას უფრო დიდი ღონისძიება ან ძალისხმევა სჭირდებოდეს, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად თუნდაც იგივე სასამართლო იმ საქმის განხილვის დროს ადგენს მაქსიმალურ ზღვარს, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს რაღაცას, ხო, პირველ ინსტანციაში 3000 ან 5000, ხო, როგორც არის ეს დაწესებული, რატო არ უნდა იყოს თუნდაც აღსრულებაში ანალოგიური ზღვარი დაწესებული, რომ ისედაც დაზარალებულს ამ შემთხვევაში ადამიანს, რომელიც მოვალი არის, კიდე უფრო მძიმე მატერიალური მდგომარეობა არ შეუქმნათ. Აგრეთვე ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იქნება, როდესაც ხდება საგადასახადოს მიმართ აღსრულება ქონებისა, ანუ უბრალოდ საგადასახადო დავალიანების ამოღება, ამ შემთხვევაში არის ხოლმე ის, რომ საარსებო მინიმუმსაც კი არ უტოვებენ ადამიანებს. Ანუ პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ საკანონმდებლო ხარვეზი გვაქვს, აღსრულების შესახებ კანონში გვიწერია, რომ როდესაც ვალის ამოღება ხდება, ადამიანს უნდა დაუტოვოთ საარსებო მინიმუმი და მისი დაყადაღება არ შეიძლება, ხოლო საგადასახადო კანონმდებლობაში, როდესაც უკვე საუბარი გვაქვს საგადასახადო დავალიანებაზე, ასეთი ჩანაწერი არ არსებობს. შესაბამისად, საგადასახადო დავალიანების ამოღების დროს აღმასრულებელი აი ამ საარსებო მინიმუმს და ადამიანს ფაქტიურად საარსებო სახსრების გარეშე შეტოვებს და შეიძლება პენსიაც კი დაუყადაღონ ადამიანს, ან ის საარსებო შემწეობა, რომელსაც იგი სახელმწიფოდან იღებს, ხო? აქედან გამომდინარე, ალბათ მიზანს შეწონილი იქნება თუ ასეთი სახის ცვლილება. Აი, ერთი პრობლემა კიდე რა შეეცით, თქვენ ალბათ ქონიათ, არ შეხება თუ არა, აი აღსრულება როდესაც ტარდება, არის მოვალე და მას არ გააჩნია ვთქვათ კონკრეტული საცხოვრებელი ადგილი, უბრალოდ გააჩნია პირადობა, სადაც წერია, რომ ჩაწერილია ვთქვათ რაღაც დადიანის ქუჩაზე მაგალითად, რეალურად ეს მისი არ არის საკუთრებაში, მის საცხოვრებელი სახლი, მაგრამ რეალურად იქ არის ჩაწერილი. Რა შვება ამ დროს აღსრულება? Მიდის იმ სახლში, რამე თუ არის, ესე იგი მოძრავი ნივთი ყველაფერს აყადაღებს, ეუბნება ეს ადამიანი, რომ ეს ჩემი არ არის, ეს არის ამ სახლის მესაკუთრის, ესე იგი პიანინო, ტელევიზორი, მაცივარი თუ რაღაც, არა, ეს მას არ აინტერესებს.
Miva, ăla pe stâlp, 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 ăla practica și seti problema care este colmerot, care n-a nici netropira, dobis moțmobi pașiar. Schomit, te voi misa, vei tai si agada la ver, ciuem conda e la practica și sacmer, omel, sadame, sohmare, vodi, rodisat, sai tot ceaceri lițari, o, adam, ia nimas, stum rug, da, ubralot, mi uida, axrule, vida, adam, ia, da, agada, restul, ia, nihoneva, holo dimitor, anu, da, schorub, da, tau, da, stan, al de nimeni, hnit, anu, este cu acek, edle, zlo. Da, orietas torbetic, lis sakme, ari se hladam taur, da, orietas sametic, lis da, sad scrișin, ja, noși taur, taur, te sakme. Akeden ga undina reha, anu gantau isub, da, sa samat loš, da, uida, da, mi-am dat, da, tau isi interese, uida, bune, vreau sa samat loš, da, ge skoneba gantau isub, la mara. A problema ari isro, istliani, harge, bira, cari, scho, sa samat loši, anu tundac, is minimum asilaria, uigo, da, mi as, da, igriue, axule, bisanu, šečere, bis, ormuz, da, tilari, sa ormuz, da, tilari, adzalian, Beugir, Adamiani Satuis, Gada Ulahawi, Anus Guariaris, da, Rauxes, Pina Sebi, da, și Savamisat, Vei Rahtes, Hevis Gada. Da, s-a interesat, dar nu pe cât cu nipoziția, da, mi-a dat Dimitristan Gada, o, Kitruita, Sanam Gada, o, la ert, concretul Magalit, Getruitanu, Rodesa Cehanik, Amelia, Gamudis, Saubrov, Sombroguri, Reforme, Bigata, Raman, Amutreba, și Kiratkman, dar a stat de bici, trebuie, o, infrastructura, la Martlagan, Vitar, da, Esmagram, Salian, Beugir, Mhteboda, Ucanonot, Asurlebe bida, amis concretului magali tipu acțiuni, rodesa ce uitanet procuratura și canțhadeba, kertot, sac meheba, imasom, când cargat mogher seneba, trom, rodesa sa asurlo purcă și țeria, misam marti, erti asotroi cu șeptoma, amis atuiz, amasurlebe mauna daurecos, daurecos care una șeitano sa sa martoși, tazuste bisatuiz, da, este ti magali tipu, ai magali ta drama, cealali șulis, getuit kidevat, cam ucehis, cam o sahleba, tebota, Liton construcție, vis cu ceară, nu erti aso, e poșet stomit. Dar rodesa ce nu tchari, tic, axul e bis polis cum la zei, cu sfata și orice, da, mai uite, da, mai uite, sahel guari, utchari trom, tu ești hadihar, tu canonul, pas, ca o abtrilet, ki deva, sunt marșe idileba, geri sahel, tu canonul, tu te boda, ui, axul e bis puțel, e cogat se mulier, sahmeze, sahel, tic, absurdist, teatre, e guari, ci era, da, rom, sahten, de amimas, arastora tari, e gaga tebuli, da, mimarte, nu, e, ne reșeam, tu hata și orice, chem inspecția, șetan, e cona, justiția, da, nu, mi-u hedau, timisa, oroia, la ki erti aso șeptomit iqo identificatsii sašualebas mainti zleodao es isao anu iqo is sva mis sva ragat rekvizitebi kho sorat iqo da moaqtine sašualeba chven shetanili uba geqa gen inspektsiashi avchi rogor gadatqleba da ai qola chven saubrovdit batono Dimitri ai qolaze eseti problematuri sakmitxi ari ertet problematuri ai dajarimebebi da memgoni ai zan kolosaluri tsifri ari kha qola mitsobot autobusit adamianebi ro gzarobe ეს იგი ათასობით ადამიანი, რომელმაც ვერ გადაიხადა ის 50 თეთრი დღეს 500 ლარი და უკვე აღსრულების პროცესია დაწყებული. აი ამასთან მიმართება ის ხა, მე მგონი სახელმწიფო გარკვეულად ამნისტი ამ კუთხითაც უნდა გამოსცეს. ადამიანს თუ კი 50 კაპიკი არა აქვს გადაიხადოს მგზავრობის ბილეთი, ის ეხლა 500 ლარი და შემდგომ კიდე უფრო მეტ ახას ვერ გადაიხდის, ხო? ეხლა გასაგებია, ნუ გამართლება არ აქვს, ეხლა ჩვენ ნუ სახელმწიფო თავის ბერკეტი აქვს, ადამიანი თუ არ იხდის, უნდა დააჯარიმოს, მაგრამ რაღაცა თავისებური ის ზღვარი აქაც უნდა იყოს, მე მგონი, ხო? ო, მანდ ცოტა ძნელია ოქროსიდის ვთქვათ, ოქროშუალე დისპონა. Მაგრამ, ნუ, რამ გამოიწვია ახლა ჩვენ პრაქტიკიდან ერთად. სტატისტიკურად თუ გაქვთ, აი, სტატისტიკურად მე მახსოვს, შაშან ზაფხულში იყო თუ არ ვწდები, ნუ, დაახლოებით 35-40,000-მდე საქმე იყო ზუსტად ასეთი, აი, ავტობუსის ბილეთის გადაუხდელობის გამო 500 ლარამდე ასული ჯარიმა. ანუ, ეს გამოიწვია რამ, რომ ის 5 ლარიან ჯარიმას, ნუ, შეიძლება ზოგს აქვს, ზოგს არა აქვს, როგორ ახლა ძალიან არ მინდა თქვა და არ მინდა მართლა ასეთ რეალობა იყოს საქართველოში, რომ 35,000 კაცს არ აქვს საშუალება ერთთვის განმავლობაში 5 ლარიან ჯარიმა გადაიხადოს. მესმის, რომ სოციალური ფონი დაბალია, მაგრამ პირველი ეტაპი ამ გადაუხდელობის
Nu arăți mizan șețonul lobis principii dan tu ramidan. Elementarul atargis, ormul dat la rian jarimaze, da, it's cosi dulebti absolut procedura, intoro, e schargi și ele vei mdei, da, ghidez, ormul dat la rze, gați lebit meti. Anu argiris, ghicem, arima sa, knamagra. E ormul dat sa, gada, ihada, merga, ta, hutasi, da, hutasi la rze, dulebti absolut, ba, ucă. Iradat me, verbitru, zustata, ești, se tocmai ați situit, rom, magalitat, am sakit hebze, am izgamut schadeba administrația, dar roebze, samartlian, ikneba, tuar. Tu, ce în șeguz la individual, văd că nu e la toată, m-am dat, ak, kamu sau lipona, zalien, martivia, da, individualul, sakme și șeguz la toată, am șeguz la toată, samartlian, ikneba. Ai să zogadat, e ce ai zneli, am zis, verbi, tu ce ai zis, magalitat, sa hamzi, pun, naga, muat, schados, tu ara, am zis, tu sa valde bule, bai, sunt sistematul, ovel, triura, tu ara, arat period, ci e tel mai înțes, socialul, reclami, sahit, arat, kake, tu sunt gole, bi gaușa, televizie, psih, neba, radio și presa, știam, jos, e su alde bule, bai, sa hamzi, tu sac. Clenii pozitiv. Oetahmebi, an baton Dimitri Simaši, samartlebuli tu ce gnebi samartlebaze, Sakartveloši, una izrunno sahemzipom zalian aktivurat, ikidan gaundinare ro zalian dabali samartlebuli tu ce gneba aris, an uratgeba sarakcevin ubral da adamianebi imas rasac kanoni itkhos, ame minda ubral derti zalian samtsukharo fakti gaviksen, romelits praktikaši chventan iqo ubral sakhelebs gvarebs ar dava sakhelebs adamianebis, chven mkhonda erti eset sakme, shemdeg is adamiani daiqires, an consultația zei comusului, rodesat jari magamuțo era adamian, si se rorial urad autobusii ar copila, ispiro neba, rodesat miu ida e jari ma mere conda snoba im pirsi misaro im perioci ragața și hoedraze tu tat pirze im hope voda, dar și sa famisat ce am de gucă vin jari magamuțo, si spiro neba da i ceres. Nu asta dacă au și rebitro, este gaha alba hop activurat documente, dar și sa famisat, anu e jari ma urat pirat. Din numărul meu, tita, da, utrarom, ihoda, da, oajarimet. Acela gaudina, nu, meveruit, cu roeseti, pacte, bihșiri, ho, anu, eserti, ce-am trăuarom, ce-am tuit, snobilia, magram, saltuharu, pacte, ia, es. Meveruit, robimas, rob, miuhe, da, dimisaro, ucanaris, da, cerili, ais.
გაფრთხილება, ესე რომ ვთქვა, იქ მოხუცი ადამიანებსაც აჯარიმებენ ხოლმე და ზოგს მხედველობის პრობლემა აქვს და შეიძლება საერთოდ ვერ წაიკითხოს ან ვერ მოიფიქროს რომ ამოატრიალოს და წაიკითხოს. აქედან გამომდინარე თვითონ ამ დამჯარიმებლებს უნდა ქონდეთ ვალდებულება აქტიური იმასთან დაკავშირებით, რომ emasacna, răcuia, auxna, adamele de ganumatul, xol. Ani răcșe, ceva imas ro, anu, rodisat socialuri fonim zimia, că am, anu, șeile bărgam uicișe, xor, agața actii romelți, anu, șegaos găuget, să adames, magram, anu, gami junarir tuli, anu, Isuna davat ginot, vi suci, da, anu, talian beu adames suci, da, da, ake da gau dinare verichti, da, jari mas, mașin. Misa salvebeli ikneba, anu gamoțema ministrii, am șem trovași, u prostorit ceamoțena, am džari mebi scolo. Tu davat gentima s-o adamene, bibral, dar ich tidne, tavisi u gulue, opis gamu, ani, ikidan gamu dinare, bibral, canu s-ar da uit sau me da arga, da uit ia maslo, mașin bune bruia, am șem trovași. Raime sahis, șegaotis gaceua, misa salvebeli arikneba. Nu pro socialul fonze unei colgatului. Da, și mere e citra și asta, mi-ai samu calul cu putri, tai magali, tati ha. Sagma au cvirat girebul, si am unevat, tu ionez absolut lebis proces. Mog brălu, mog cala ke bistuis, da, picroprom, x socialul, da, au cvirat penebis, a tu zgarco, ule, a cegavate, buna se, bo, testa, ce e namaze, visa obreta, anu, ragața, un aiko, sam putri, ceadre, bulim, realul, ai adamias, magali, tati, romesat probleme, bi, sam putri, teha, iar concretul magalit se gătește la xmauri, chamodiota, pari, fost radiota, paritan, esegi magla, magla s-ar putea zucte bodeme, zobli, nu mohta esegi să se amartă logurci corane, dacă cam voi tăna gădat cu treaba ta, că istragi să izolăție, să amușoie biciata reba, ame patrones, anistuli parisa, magram, șem cum și nu pirone, am tocmai rome, chavatare să izolăție, să amușoie. Am șem treaba și adamia, să rome, să adgeba, clava ziani, tweetonul e chavataros, expertizarul, daunt, kitsos, im, esegi, asulebis biuros, rom realurat, se igi clavat, celdeba, iskmedebebi, adamianic, hidan, am tot. Realurat, icitra adamianic, se igi asuleba, stavidan, icitra tanka, șenko, arhteba, șenko, treba, icitra, anu, adamianic, bazat, icitis, mere expertiza, icitis, tanka, da, escola peri, cam de midis rom. Ჩვენთან არ ხდება აი ამ გათვალისწინება, აი ამ ყველაფერისა და მე ვფიქრობ რომ სხვანაირი მიდგომა უნდა იყოს, ძალიან ბევრი ხარვეზები ეხა და ესეთი დამოკიდებულება რომ აი სტრაფად რაღაცა ვიღაცას თანხა წავართვათ, გავყიდოთ, მხოლოდ და მხოლოდ აი ამ პოლიტიკი ჩვენ შორს ვერ წავოთ, მე მგონი და ეს ცოტა რაღაცა უნდა იყოს მორგებული და უნდა გავითვალისწინოთ ის სოციალური მდგომარეობა, რა თქმა უნდა, რაც არის ქვეყანა. ჩვენთან ფასები სამწუხაროდ არის ძალიან მაღალი და ევროპული, მაგრამ არვითვალისწინებთ რა ქვეყანაში ვცხოვრობ და ეს უკმაყოფილებას იწვევს. ან თქვენს კონკრეტულ შემთხვევაში ალბათ რა ვიცი, დაკონკრეტება კანონში რა თქმა უნდა მისასალმებელია, მაგრამ თვითონ აღსრულების შესახებ კანონით რო სწორად განმარტოს აღსრულებამ, ხო? რა თქმა უნდა, იქ არის მნიშვნელოვანი ისინია. ხო, ან ნიშნავს იმას, რომ თუ აღმასრულებელი მეუბნება, რომ გადაწყვეტილება აღსრულებულია, ანუ არ უნდა ენდოს უბრალოდ ადამიანს ამ შემთხვევაში მოვალი სიტყვას, ხო? იზოლაცია გააკეთა თუ არა? არამე თვითონ უნდა ჩაატაროს ეს ექსპერტიზა. ხო, არ ხდება პრაქტიკა შეიძლება, მაგრამ მე ვამბობ იმას, რომ იდეალურ შემთხვევაში კანონის სწორე განმარტებიდან გამომდინარე, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულება ნიშნავს იმას, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება ზედმიწევნით უნდა იქნეს შესრულებული. აი ბატონო, ეს ევალება აღმასრულებელს. ბატონო, ჯალალიშვილის პროცესი რო თქვი ახლა. Anu, Adam, ეს იგი, პოლიციის აღმასრულებელს არ ქონდა უფლება აღსრულების ჩატარებისა, anu, ბინის გაყიდვის, დაყადებისა და შენგო პროცედურების განხორციელებისა და იმისათვის, რომ გარკვეულიყო უკვე სიტუაციაში მოსამართლეს მიმართა კითხვი. Და მოსამართლემა არ უთხრა ის პასუხი, anu, ის კონკრეტული, anu, არ მისცა მას თანხმობა იმ კონკრეტულ შეკითხვასთან დაკავშირებით, თქვა, რომ რეალურად ეს როგორც ჩაწერილია, როგორც გამოვეცი, ისე განიმარტება. Და მაინც მოახდინა ასრულება, ეხლა ეს ყოველდღეს უბრუნდები. ხშირად რა ხდება, თვითნებობენ და აი ეს მელიას პერიოდში ჩატარებული, აი რომ ჩატარდეს პროკურატურამ შეისწავლა საქმიანობა, როგორ ახდენდა ასრულება და როგორი დაკვეთები იყო. იქაც ეხლა მე რაზეც ამ ჯალალიშვილზე ვლაპარაკობ, იქ ხელისუფლების უმაღლესი რანგის ჩინოვნიკის ინტერესები იკვეთება, იმიტომ ჩატარდა ეს დარღვევებით ეს ყველაფერი და ეხლა თქვენს ეხლა ანალოგიურად ეხლა კონკრეტულ ფაქტებზე გექნებათ, ალბათ, ხშირად იყო ეს გადაქცეული აღსრულება გარკვეულწილად ბე
მერკეტად ხელისუფლებისა რომ რა შეიძლება მეტი გამოეძალათ ადამიანებისთვის ეს შეიძლება ხმამაღალი ლაპარაკი იყოს მაგრამ დადგენია რაც გაუკეთეს ქართულს რაც გაუკეთეს მაესტროს ხო ეს ასრულებიდან ხდებოდა ყველაფერი ამიტომ ესეთი რაღაცა ჩვენ უნდა იყოს ის გაწერილი ყველაფერი ამ კანონში რომ არ შეიძლება არ იძლეოდეს ინტერპრეტირების საშუალებას მე მგონი დამეთახლოს ბატონ დემეტრი იმიტომ ეს ხანაა შეუძლებელია ყველა თავისებურად განმარტავს ამ კანონს აი კონკრეტულ ასრულებებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა კანონი ძალიან კარგი იქნება თუ ისეთ იქნება რომ მინიმალური ინტერპრეტაციის საშუალება იქნება მხარეს თუ ამ კანონის უშუალო აღსრულებელს მაგრამ ჩვენ ალბათ ასეთ იდეალურ კანონს ვერ შევქმნით უბრალოდ აქ არის საუბარი ნებაზე და სურვილზე რომ მეტნაკლებად შეიძლება იყოს საკანონმდებლო ხარვეზის შემთხვევაშიც აღმასრულებელმა ორგანომ ეს იქნება აღსრულებიურ ამ შემთხვევაში თუ ნებისმიერი აღმასრულებელ ხელისუფლების ნებისმიერი უწყება ამ კანონის ხუთად სამართლიანი განმარტება მოახდინოს და ნუ ხარებს მიეცეთ საშუალება მაგრამ საშემდგომ სასამართლოში დავის. ეხლა თქვენ რა ძანეთ? ეგ ისეთი ხასიათის პრობლემაა რომ ამას ჩვენ ნამდვილად ვერ მოვულით და ვერ მივხედავთ აღსრულებო კანონის თუნდაც ცვლილებით ან რაღაც დახვეწით. ეს თანაშაულზე როდესაც არის საუბარი თქვენ რაც გავიხსენეთ ის შემთხვევები ხა რომელსაც უშუალოდ აღსრულები უნდა აკეთებდა მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც უნდა შეესრულებინა და არ აკეთებდა. ან იყო პირიქით უფრო გახსოვს, რომ რაღაცებს თვითონ იგონებდნენ და რაღაც ხონების დაყადაღებასთან და რაღაც ეგეთთან დაკავშირებით. აი ესეთი პრობლემები ყველგან იყო. თქვენ ახსენეთ წეღან აი ეს სახელმწიფოს მაღალი თანამდებობის პირებსა და ასეთი ინტერესები. წინა ხელისუფლება სულ იმით აპელირებდა სტატისტიკური მონაცემებით, ადმინისტრაციულ დავებთან დაკავშირებით და საგანსახადო დავებთან დაკავშირებით ამბობდა ეს რაღაცას დაახლოებით 80% რაოდენობა საქმეების სასამართლოში წარმართული აი სახელმწიფო ორგანოს ადმინისტრაციულ დავები გააწყვეტილი იყო სახელმწიფო საწინააღმდეგოთ, ანუ სახელმწიფომ წააგო ის პროცესიო და ჩვენო ამით იმის თქმა უნდა იმ სასამართლოს რომ აიო ანუ ობიექტურად ვიხილავთო და ანუ ეს რო იყოს 50-50-ზეც კი არისო რომ თანაბარ სახელმწიფოს მეტი საქმე ქონდა წაგებული თუმცა ხა მაგის სტატისტიკა არც არსებობს და შეუძლებელი ალბათ ის 20%-ის თანხობრივად გამოხატო რამდენი იყო ის 20% და რამდენი იყო თანხაში ეს 80% ალბათ ის ყველა ბილეთებზე იყო საუბარი ხო არ ვიცი შესაძლოა თუმცა ესეთ დავები ბევრი იყო მაგალითად იმასთან დაკავშირებით აქვს რიცხველებთან დაკავშირებით ხო ყარაზგაზი მაგაზე დაახშიათ აგებული ჯარიმები იქ უწევდა პირს რაღაც თვითონ ექსპერტიზის ჩატარება, იქ იუსტიციის საექსპერტო ბიუროში წაღებდნენ, ну, ხარჯი ჯდებოდა ძალიან შეიძლება ძალიან ბევრი არა, მაგრამ ჯდებოდა ხარჯი, ხარჯებოდა დრო და ახედან გამომდინარე იყო ეს ყველაფერი, რომ საბოლოოდ ამ აღსრულებამ გამოიწვია გარკვეული ნიჰილიზმი და უნდობელი. ბატონო დემეტრი, ეხლა მე პირადად გქონდა შეხვედრა აი ახალ უფროსთან, აღსრულების ეროვნული ბიუროს მიხეილ სარჩულაძესთან და თვითონ ისიც აღიარებს, რომ ჩვენ ეხლა რაც ლაპარაკობთ, ეხლა განმარტება ერთია და თვითონ ამ კანონში რომ არის ხარვეზები და ბევრი რამე მეც არ მომწონსო და ბევრი რამე შესაძლებელია უთ ეხლა არ არის აუცილებელი რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ გააკეთოთ ამის შესახებ კვლევა და მას შემდეგ მოვითხოვოთ ჩვენ რეალურად შეცვლა თუ კი შენ ხედავ შენ იმის უფლებამოსილებას გაქვს დააყენო ეს ხელისუფლების წინაშე რომ რაღაც შევცვალოთ რაღაცა გამარტივდეს უფრო რაღაცა პირიქით სხვა კუთხით სხვა მიმართულებით შეიცვალოს ამიტომ ფიქრობთ რომ ის ნაკლოვანებები რაც არის და ეხლა უნდა გამოსწორდეს ეხლა თქვენს შეხება გაქვთ ყოველდღიური ეხლა არ ვიცი აი რამე კვლევები და რამე ანგარიშები თუ გაქვთ ამ კუთხით მომზადებული აი ამ სახელმწიფო ხო აი ძალიან საინტერესო იქნება სხვათა შორის აი ამ მაგასთან და მაგას ინიციატივასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა თუ სახსრულო ბიუროს უფროსი ხედავს რაიმე პრობლემას აუცილებელი არ არის ვინმე მზევიდან უთხრას რომ არიქა და რა აღსრულება და ან არასამთავრობომ მოითხოვოს და ასე შემდეგ მას თავისუფლად შეუძლია იგივე დაუძახოს არასამთავრობოებს მიმართოს რომ მე მინდა რაღაც პროექტი შევიმუშაო საკანონმდებლო ცვლილება შევთავაზო მინისტრს მაგალითად ამ შემთხვევაში იუსტიციის მინისტრს რომ შევიდეს მთავრობაში რაღაც პაკეტი ან თვითონ შექმნას ან თავისი ხედვა გააკეთოს რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ ეს იქნება აგივე არასამთავრობოების მონაწილეობით. სხვა ვინ სხვა თუ არა სახსრულო ბიუროში ყველაზე კარგად უნდა იცოდნენ და ყველაზე კარგად უნდა ხედავდნენ იმ პრობლემებს, რაც წარმოიშვება. ჩვენ სამწუხაროდ რა გაკეთდა ეს აი ამ ბოლო პერიოდში და მე თქვენთან გადმოვალ კითხვით
Beka, lamazat cei puta poda peri, ai ca rogesia mu neva roșie hvali, ksasul, lobiu roșie, tkina, sa samart loși. Magram, stroi sote, tai samartlianu, beka, mena bila tada vor ce vardan perioadis sa samart usta. Samartlianu, bas, mașinu pro adamiani mi-a fost, nu ratkono, cei sau loki, heli supra. Samartlianu, bas, mașinu pro mi-a fost, de dai mi-a fost, mese, tise, pa se va vidre, sa ca șuris perioadis. Lamazi, ce nu bebi, magram, usamartlu, ba, adamiani, o mese, tic samartas, veri, veri pozita. E sari, butafor, ჩვენ ფასადური ტიპის დემოკრატია გქონდა დღევანდელ დღემდე და ეს აღარ უნდა იყოს მე მგონი და აი ხა თქვენ რას ვთქვით კიდე ეს 7%-დან დაკავშირებით ხო მეხლა ადამი მოქალაქე რომელსაც ესე იგი თანხები აქვს ამოსაღები ხა წარმოედგინე 10 მილიონი დატოვოს ასრულების ბიუროში როცა იქ სამოქალაქოში განსაზღვრული არის რომ იმის იქით უკვე იმ თანხის იქით უკვე არ გადაიხდი 3000 ლარის იქით და აქ ჩვენთან ანუ ამ კუთხით აქ პრობლემაა ხო ეს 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 ერთ-ერთი ხა ჩვენ რაც ვილაპარაკეთ იმდენი რამე შეიძლება გაითვალისწინოს იქ კანონმდებლობას და თვითონ იქ აი როდესაც ჩაცულებებზე იქნება საქმე რომ შეიძლება აქედან რაღაცების და ხა ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ ჩავეტებით დროში კი ბატონო ანუ მითუმეტეს ანუ პრობლემა არ უნდა იყოს კანონში ცვლილება თუ ნახავთ და თვალს გადავალებთ იმ ტენდენციას რა ინტენსივობით და სიხშირით იცვლებოდა აღსრულების შესახებ კანონი ესე იგი 2008 წლიდან რამდენიმე ძალიან მასიური და დიდი ცვლილება შევიდა, რომელთაც თითქმის ანუ რამდენიმე ინსტიტუტი სრულად გარდაიქმნა, რამდენიმე ინსტიტუტი დაემატა სასრულებლო წარმოებას, იგივე თუნდაც გაკოტრების საქმის წარმოება შეიერთა ხო აღსრულებას, გამარტივებული საქმის წარმოება, აგრეთვე პრეიუდიციული საქმეები, ანუ პრეიუდიციის ან ფაქტების დადგენა, რასაც ქვია და შემდეგ პრეიუდიციის ძალამიანი ჭეს ამასაც ხო? შესაბამისად ეს ყველაფერი ანუ ეს ფაქტები ანუ როცა აღსრულებაში წინ უდევს აღსრულების თავმჯდომარეს, აღსრულების ბიუროს თავმჯდომარეს და თუ თვითონაც ხედავს რა ვიცი მეთანხმები. მერე ერთი რა პრობლემა არ მერე ერთი რა იყო ცური ტენდენცია ხა თქვენ თუ ქონია ჩეხება ინტენსიური აღსრულ ეს იგი რა ტენდენცია იყო ბოლო პერიოდში აი მე 2004 წლიდან ვაკვირდები 2012 წამდე ამ საარსულო ბიუროს თვითონ მუშაობას და კადრებს ეს იგი რა ხდება 1-2 წელი ამუშავებდნენ კადრებს მერე გავუშვებდნენ რაღაცა თონეს რომ მიაღწევდა და ის ადამიანი კვალიფიკაციას, მე ისევ ახლებს მოიყვანდნენ, მე ისევ გავუშვებდნენ. აი თქვენ რომ ნახოთ, აი ამას სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, მე ვარ ამის მოწმე, რომ სუ ყოველთვის, ესე იგი, 3 წელიწადი კადრებს არაჩერებდნენ, იმიტომ რომ შემდგომში იმ ადამიანს, რომელსაც კვალიფიკაცია უკვე დიდი აქვს, უკვე მისი განათლება უფრო შესაბამისია, ეთყობა, ნუ იქ თანხების მომატება არ უნდა და თუ რა იყო, ესეთი პოლიტიკა რატო იყო აღსრულების ბიუროში, ვერ ხვდები თქვენ ვერ ნახავთ ახლა აი იქ იმ აღსრულების ბიუროში ერთი 5-6 აი ერთეულებს თუ ნახავთ 5-6 წლის ან 7 წლის სტაჟი თქონი ადამიანს ესეთი პოლიტიკა ხო არა გაპოვებული ვიყავ იმიტომ რომ მივდიოდი სულ სხვა აღსრულებლები ახლა ის არა ირა პრაქტიკაც ხომ მიშვენა შეიძლება ადამიანს თეორიული ბაზა გქონდეს მაგრამ ყველგან უცხოეთში გამოცდილებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ის ახლა ჩვენ რო ვლაპარაკობთ ახლა შეიძლება კანონში მართლა ყველაფერი გაწერილია მაგრამ იმ შესრულებასაც იქ როგორი მიდგომა არის ამასაც ხომ მნიშვნელობა აქვს და ესეთი პოლიტიკა გრძელდებოდა ამ საარსულო ბიუროში გაპოვებული ვიყავ აი ასეთი ტენდენცია მე სხვაგან არ მინათია აი აქ იყო ესეთი რაღაცა რა. ეს გაზდიდი გაუშვებდნენ, გაზდიდი გაუშვებდნენ და ესე ხდებოდა აი წლები. არ ვიცი ჩვენ ნამდვილად არ გვიწარმოებია ესეთი კვლევა და დაკვირვებითაც ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არანაირი საფუძველი არ მაქვს ამ თქვენ ნათქვამში შევიტანო და ეს თუ იყო ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ელემენტარული გამოცდილებას და პროფესიონალიზმს ზე უნდა იყოს დამყარებული ნებისმიერი სახელმწიფო ინსტიტუცია და ხა ყოველ ახალ წელიწადში თუ ახალ რაღაც ანგარიშო პერიოდში ახალი კადრის თავიდან გაზრდა ბოლო სახელმწიფო ხარჯებია იმას ტრეინინგი უნდა რაღაც განათლება უნდა პროფესიონალური უნარჩვევები ჭირდება და ეს სახელმწიფოს ხარჯი უძდება თავისი მოხელის გაზრდა და აბსოლუტური სისულელეა ცალკე ხარჯზე აი ბევრი მეგობარი იყოს ეხა ისე განთავისუფდნენ აი ხა ეს მე ისეთი დირექტივები იყო რომ აი ზემოდან რომ ადამიანებს ათავისუფლებდნენ ეხა მე უთხარი კიდევაც მათ და სხვათაშორის ბევრმა შეიტანა კიდევაც განცხადები ამ კუთხით რომ აი უკანონოდ იქნენ განთავისუფლებული ეხა ზოგს გადაც გაექცა ეხა უთხარი აქამდე სულ ამოგიყოთ ეხა სხვათაშორის ერთ-ერთი მოვიდა ჩემთან ეს სხვა თემა არის სემეკის თანამშრომელი
Facebook-ul, ruar dava like, sa acasuri sunt, magito gamișuri sunt, vitano da. Ii câte ne-a fost, tânie bășu, mesteșu na gaiesa ciure bine, așa zis da. Nu mașină, samartali, are copți, joi, hai care are, are, da, colapă, presiile, bat cu asru, ai se, colapă, zăt, charșuie, bine. Ești rom, ești eu cu martla, ai ești cu tot. Real la zan, bine, calificiuri, cadri gaiesa, da, și nu vikta, ai tresat zan, ise probleme, mi-i sine și am, uite, nesca, ca rogori, ero, imușave gaiesa, de la gata, da, uite, ce colga, n-am cadreps, zan, didi, roli, acta, martla, tu ca nici are cost, vom rabi tanhebi, a traininge, vi, au ce arăt, teba, da, am cu trit, are zale, am probleme, vi, da. Vei, picrob, liberalizația, un am mocte, am niște lucruri cu trit, aruna, e o sadam, jelo, funcții, smata, rebeli, absolut, bez picrob, ai, tu ești, trez, pactivurat, ai organul, ai ganihileba, rogot, ca mes, mislom, ca asule, bez biuro, ca arari, magram, real, la asta, pedagogiuri, la asta, au delobit funcții, smata, rebeli, arari, magram, ise ca arunda, i cosom, la asta, represiuli, metode, bita, imiti, knez, gata, rebeli, da. Tunca, train, ardagualic, cred, s-a asule, biuro, se situa to ori funcția, kertiro, ratkno, sa, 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 Kerzo Pirepsori, sunt un trainer, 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 sunt un Magazi să cartu eu, magali tăte eu să sunt roșu, să cumet zăgul. Zustat, egeti mod chom nizgamor, om, adamianul meu igos, să sunt roșu, mi-i vede să absolu biuroși. Tăt cu arom, ai să absolu puțel, da, agasul. Mod chove stătis cadaht, asat scrisi absolu bise, dat scrisi bise. Hai spirone ba, socialul a dau cel rău, să stia opila. Dacă arga aici da să absolu bise, arga da i-a da, da, se șemdec, da, nu. Absolut, bar nu uita, am văzut. Apostolii s-au căsătorit în Aundeg. Ho, verset, tu ar gada, ehra, magas, brau, tu ratul am putut, s-a eu s-a samat, l-am sahar mie aici, au cum nici din nici nu l-o ba, tu verset, tu ar gada, ehra. Nici pe dapi, cu a, romai es, tanhis gada, uite, l-o ba, da, s-a scris, e tabze. Harjebi, ai să dăm niște amuzare, absolut bine, că da, amuri gătu este, nu, absolut toga tot. Anul absolut salbari, absolut disharjebi. Ho, sâtcii se tab, absolut Mașin, pirda pirda, sac ma utișuiete, scotășoare, pirda pirda aval, eurosa samarlom, să ai am gătuit lebi, absolut leba, muhtine o. Mai cu semnul spirului, punctul de arogă și gani, hilam, tot s-a înclinat, s-a înclinat, nu mă gândesc, nebă, tu absolut, bar, nu, tot s-a înclinat, tot levis, mașină, s-a înclinat, funcția e ca și bar. Ești mare, s-a tindar, am cu trițul, e bine, am forțit, s-a înclinat, am concretul, și am scăpat, hați cu amă, ce am analogul, de legis, imena cu amă, și ei, ta, nu smere, s-a înclinat, s-a înclinat, s-a înclinat, s-a înclinat, Mandamaiți, că meti la unul de acet, sa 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 Este ramdinat goniulia, este cine s-a rolit procentii șetana za hutia ta slars mothona, este kide, calke sa githia, mașino desat, magaltat, arizalian pe visakme, bi, rodesat, administrațiul organului dau ebi, hoda, nu administrațiul organului stina, odega cei le baravas, anu, zalian pe visakme, bi, mu, condes gade sahte. Zalian de dimadloba, batonu beka, batonu Dimitri, bobzane bisatuis. Ჩვენ ვფიქრობთ რომ დღეს შევეხეთ აი იმ წავე საკითხებს რომელიც შეიცავს მაგრამ სულად ვერ ამოვწურეთ შეუძლებელია ახლა მივხედავთ იმისა რომ დრო არც ისე მცირე მქონდა მაგრამ ყველაფერზე ყველაფერს აი ნიუანსებზე ჩავწვდომოდით მაგრამ ფაქტი ერთია რომ აღნიშნული კანონი საჭიროებს დახვეწას თვითონ მიდგომას თვითონ იქ სტრუქტურად თვითონ ამ აღსრულების ეროვნულ ბიუროს და თუკი ჩვენ აი
ფიქრობთ რომ არის რაღაც პრობლემები, არ არის, მე ახლა აი ბატონ მიხეილ სარჯულათისათვის განკუთვნილად ეს ტინადება რომ აუცილებელი არის რომ ვინმე მიუთითოს მას რომ რაღაცა გამოასწოროს. Ეხლა აი ერთი ტენდენცია აქვს კარგი რომ იქ მოქალაქეებს იღებს ახლა და რეალურად ისმენს, მაგრამ ესეც გარკვეულწილად პიარის ელემენტებს იცავს ჩემი აზრით, იმიტომ რომ რაღაც ახლა იღებ ამ მოქალაქეებს, ღებულობ რომ ხარვეზებია და შენ ამის თაობაზე არავის არაფერი. Მაშინ თუ კი შენ აი ამ მოქალაქეების მიღებული ინფორმაციიდან ატყობ რომ რეალურად რაღაცა შესაძლებელია, ამის შესახებ აუცილებლად უნდა მიიღო ზომები. Nu, picropro mai este dacă se ieșește, ba da, ca i câteva sasike, tot mai este gadat leba. Mi mogam să notez, nu acolo, pentru că eterșii cu gadat se mai upleba, dam sota tribuna, studia și în Constituții Sormoz, dam eore, uhlisi juristi Dimitri Hacice, da, Sakartul Sahalgazda juristi, asociații juristi, PK Bođuini. Ჩვენ შევხვდებით მომავალ ოთხშაბათს კვლავაც 6:00-ზე და კვლავაც იმ პრობლემატურ საკითხებს შევხვდებით, რომელიც ასე გვაღებს. Ნახვამდის.